რა არის ეს ეხლა? გავწმინდე და ეს რატო ეხლა არ გავაპრიალებ კიდე? აბა მოიცადე. ვაიმე, ესე იგი არ მჯერა ლაშიკო რა, არ მჯერა. ხვალ არის უბედნიერესი დღე. ხვალ ქორწილია, ხვალ ჩემი და თხოვდება ლაშიკო, იცი რა ბედნიერი ვარ. ვაიმე, ვაიმე, ჩემი თამარი და ჩემი ვახო. ვაიმე, ჩემი და თხოვდება ვახო და თამარი, თამარი და ვახო. ხო, ძალიან კარგი დღეა. კი, შენი და თხოვდება, შენი თამარი და ვახო, ჩემი მწვადი და ქაბაბი, აი. გვეწები რა. და შენი დიეტა? რა? დიეტა. დიეტა? ხვალიდან ვიწყებ ძალიან მაგარ დიეტას ქეთევა. მე მოვიფიქრე, აი ნახავ. შენ მოიფიქრე. კარგი რა ლაშიკო, მოიცა ახლა. იცი რა უამრავი საქმე მაქვს მე. გეხვეწები, მოდი რა მომეხმარე ლაშიკო რა, გეხვეწები, დამეხმარე. აი ვახო, ხო ხედავ ვახო თამარს ყველაფერში როგორ ეხმარება. აიღე რა ვახოსგან მაგალითი. ლაშა. რა ქეთევა? ნახე უამრავი საქმე. ვახოსგან ავიღო მე მაგალითი? ხო. მოიცადე, ვახო მე რამეს მაგალითს მომწემ საერთოდ ცხოვრება. ვახო მე ვახოსგან რა მაგალითი უნდა? შენ გონია მე არ ვიცი ასეთი რაღაცეები კი ვახოსგან რა მაგალითი უნდა ავიღო ქეთევან? ეხლა მართლა ნერვიულობ სად არის ცოცხი მანქანა? ლაშა. ცოცხი მანქანა ვახოსგან აჰა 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 ნახე აჰა ვახო მჭირდება მე ვახო მომეცი ეს საუთო მომეცი. აი შეხედე ვახო მასწავლის მე რამეს შეხედე აი მოიცადე სად არის ეს მანქანა? გაჩერდი ხა ქეთევან ნერვებს ნუ მიშლი. ვახო რა ვახო აჰა ვაიმე ეხლა აი ვახო მასწავლის მე რამეს? კარგი ლაშა. მე არ მინდა უბრალოდ ქეთევა თორე ლაშა კარგი დაწყნარდი მე ისე გითხარი მე დავწყნარდი. დაწყნარდი ხო? არა ვახო რო კაცო ვახო როგორ მასწავლის მე რაღაცას ვახოსგან რასამაგალითო ვახო ნახე. კარგი ლაშიკო, ჩემო სიცოცხლე, ჩემო მშრომელო, ჩემო დაუზარელო, ჩემო მოდი, მოდი, ჩემო მშრომელო და ჩემო დაუზარელო. მოდი, მოდი. ნო, ქეთ, მოდი, მოდი. ეხლა რა უნდა გითხრათ, მე და ვახუნა გადავწყვიტეთ ქორწილისთვის ეროვნული ტრადიციული სამოსი შევიძინოთ, ესე ვიმოსებით. აა, რა მაგარია ქეთევან. ისე თამარს მოუხდება ხო ის ჩოხა და ხანჯალი? შე ბიჭო რაღაც ხო იცი რა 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 ვიხუმრე რა მოგივიდა ვახო ვიხუმრე. ვიხუმრე. ხო ხუმრობ ხოლმე რაღაცებს რო ხუმრობ რო შენ რო ალაგებ ხოლმე და ეს რო ჭურჭელს რო რეცხავ ეხლაც ვიხუმრე რომ ამას ჩოხა შენ კაბა ვითომ და რაღაცა ესეთი ხო ესე წინას რაღაცა ესეთი საქორწინო იუმორის მსგავსი ბოდიში. შენ უხუმრობ ესე? იცი ეს რა მკაცრია? ლაშა. ვაიმე ქეთევა შეხედე როგორ დგანან. აი როგორ უხდებიან ერთმანეთს ხო? მოდი ჩვენ გავიაროთ რეპეტიცია. ხო. ვახო. თანახმა ხარ თუ არა, თამართან ერთად იყო ჭირსა და ლხინში. მწუხარებასა და დალხინებაში. ჭურჭლის რეცხვაში, დაუთოვებაში, სახლის დალაგებაში. შენ ბიჭო მართლა რაღაც ამ ბოლო დროს რაღაც მე თუ რა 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 ოი, ბოდიში, ბოდიში, შენ არის ლაშა. შენ ხომ მკაცრი ხარ, აბა ვიწყდა ხო? ხა. მკაცრობა ხო დაჯექი ერთი. დაჯექ, დაჯექი. მე სიას ჩავხედე ვახო და იცი რას შევამჩნიე? რომ შენები არიან ცოტა. ძირითადად მაინც აქედან სტუმრები, ხო? ხო, რა ვიცი ეხა რა. აა, საკმაოდ არიან, ბევრნი არიან, ისე გაითვალისწინებ, ხო, ბევრნი არის. მოიცა თამრი. არა, რატო ვამბობ, იცი ქეთე? მოდი თამარ ამას შენ აკიხს. ჩვენ ხო გვეყოლება კამერა რესტორანში. გვექნება. ხო, გვექნება. მაგ კარგი, სწორი შენიშვნა. გვექნება კამერა, გვექნება. ვახო გვეყოლება. აბა. ხო და რა ვიფიქრე, იცი? ავიდეთ ჯვარზე. და იქიდან გადავიღოთ სამტრედიდან მომავალი კოლონა. კარგი ეხლა. ბოდიში რაღაცა ეს მოიცა, მიდი, მიდი, როგორ არ იღლები, როგორ არ იღლები რა. მომდევნო. აი, მეჯვარეები.. ნერვებიც მოვიდნენ. ქეთინო, მიდი შენ ანანოს აუხსენი ყველაფერი, მე ამის ნერვები არ მაქვს. ვახო, შენ დათო. რა. აი, რა ხდება ხო? გადაიფიქრეთ, ჰა? არა, დათო, რა გადავიფიქრეთ? მოდი დაჭექ. მიდი. დათო, ესე იგი, ქორწილში ჩვენ უნდა გვეცვას მე და შენ ჩოხები. ხო, ჩოხები. რა ჩოხები ვერ ახებ დათო, ხო? გეუბნები ეხლა რა ძველი ქართული წესია ესეთი და ჩოხები უნდა გვეცვას. რა ძველი ქართული. უფრო ძველი რო აიღოთ ვახო და შენ და დათო რო ლეღვის ფოთლებით მოხვიდეთ. ბოდიში, შენ დათო იცოდი ეს რომ კაცრია? ჰა? კაცრი როა ვახო იცოდი? კაცრი? ხო. როგორ არის? ვიცოდი, აბა. ვახო, ერთი წუთით რა საქმე მაქვს? ხო, იმაზე უნდა უთხრა, ხო? 2 თუ 3. 4. 4, კარგი, 4. მოდი ვახო, მოდი. რა? თამრიკო. ხო. ჯერ კიდე გაქვს დრო. კარგად დაფიქრდი. ნახე? აი როგორი ბიჭი ვარ? ა? თამრიკო, ჩავშალოთ ქორწილი და მოგიტაცებთ მეში. ა? თამრიკო. ო, კარგი რა დათო რა. ნორმალური ხარ. რატო? ნახე მშენიერი ბიჭო თან თოფიც აქვს, იცით ვაჟკაცი შენ, აბა? გაგიჟდით თქვენ ხალხნო, გაგიჟდით. კარგით, გავიგე ხო, გუნდა მეცვას ქორწილში ქართული ნაციონალური ტანსაცმელი გასაგებია. ინგლეთები ეს კი, მაგ ილეთებსაც არ დამოვიწყდებოდ. მითხარ, გიხვეწები მენიუზე რა მოიფიქრეთ? მენიუ, იუ, მენიუ. იო, მოი მართალი ხარ. მენიუ ძალიან მართლაც საინტერესოა მენიუ. გოჭები ხო გვეყოლება თამარ, გოჭები. ეხლა ვითომ არ იცი ხო გოჭებს გვიგზავნის რამინი. აა, რამინი გვიგზავნის გოჭებს. ძალიან გთხოვთ რომ ცოცხალი გოჭები გამოგზავნო. ცოცხალი გოჭები, მერე დათო გაიყვანს კორპუსის უკან და დახვრეტს იმათ. ეხლა მომისმინე, ქალბატონო. თაიგული და ტორტი მოაქვს გოგოს მეჯვარეს. ხო. ესე იგი, ხელის მოწერა, ჯვრის წერა, მანქანა, ვიდეო, მუსიკა ბიჭის მეჯვარე. გაიგე? გოგოს მეჯვარე ვარ, მე დაგასწარე. დათო არა გენაცვლე, დათო შენ ხარ დაიმახსოვრე ბიჭის მეჯვარე. აი ეს გოგონა არის თამარის გოგონას მეჯვარე და გადაწყვეტილია უკვე, რო არ გადაიფიქრო. თამრი მომისმინე ხალხო კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ და ძალიან აუცილებელი წესია ასეთი ქორწილის წინა ღამეს გოგო რჩება თავის სახლში. ქალი ცალკე, ვაჟი ცალკე, შენ ჩემთან დაიძინებ დღეს. ხო. დღეს ჩემთან დაიძინებ ჩემი ქალი. მოიცა რა გამოდის რომ მე და ვახო ერთად უნდა დავიძინო. რა მოხდა მერე? ძალიანაც კარგი, ესე იგი თამარს რომ მიართმევ ხოლმე დილაობით კრუასანებს ლოგიში, ლაშას მიართმევ კუპატებს, საცივს, ლობიას, ესე ლანგარზე. აი რა მაცინებ, წავედი მე რამდენი საქმე მაქვს თურმე გასაკეთებელი მე კიდე აქ ვარ რა. დათო, ნუ გეშინია არაფერი ბევრი საქმე არა გაქვს შენ გასაკეთებელი, ყველაფერს აკეთებს რესტორანი. ჩვენ უბრალოდ რესტორანში შეგვაქვს ღვინო და ვახო. მაია, ის საბუთები კიდე არ შემოგიტანია რა. რას ელოდები ამდენ ხანს? დროზე ძალიან გთხოვ. აა, გამაგიჟებს ეს გოგო რა, რა დღეშია საწყალი გოგო, რა დღეშია რა. რა? მოდი აქ. მოდი აქ, მოდი. აი აქ დადექი. დადექი აქ. დადექი. რა ხარ შენ გამაგებინე, ჰა? ისევ იმაზე ფიქრობ, ხო? ისევ ვახოზე ფიქრობ, ხო? აა. ვაიმე, მაიკო, ერთი რა გარშემო რა, კარგი რა. ბატონო ირაკლი, ხომ იცით ისედაც დანებებული მქონდა თავი, მაგრამ აი ქორწილის ამბავი რო გავიგე, ისევ ამომიტივ. ტივ? და რა მაინტერესებს იცი? რა ვერ გამიგია იცი? რა ნახე ამ ვახოში ასეთი რა? თამარმა რა ნახა? თამარმა რა ნახა და გამოსავალი. ჩუმად ბატონო ირაკლი, არ გაიგოს. ვინ უნდა გაიგოს? ვინ და თამარმა? თქვენ არ იცნობთ თამარს. არ ვიცნობ, ხო არ ვიცნობ. მომეცი აქ. საბუთები ხომ მოგეცით ბატონო? იდი. საბუთები მომეცი მეთქი რო გეუბნები. საბუთები. მომეც. ჯიბე. გულის ჯიბე. დებე. აი ასე. აი? ვახუნხულები მყავს რამდენი. ერთი ხუნხულა, ორი ხუნხულა, სამი ხუნხულა. აი ეგ დავახუნხულებ. ხო და ესე იხუნხულებენ რა. დაჯექი, ასე არ ჯობია. ასე არ ჯობია. ეხლა მე და შენ შეგვიძლია სულ სხვანაირად ვისაუბროთ მაიკო. ხო, ესე იგი, ის რა ქვია, თამარის და ვახოს ერთად ყოფნას გაუმარ? ვერ ვამბობ ბატონო. ხელფას მოგაჭრი? ჯოს. და ესე უხერხულია ბატონო ირაკლი, მინისტრი ჯერ არ წასულა. აა, მინისტრი აქ არის, ხო, უხერხულია. მიდი დაუძახე. დაუძახე, შემოვიდეს და ის მაცივარში რო წნილია კიტრის, წამოიღოს. ოღონდ ის ირაკლის რო უყვარს თქო. ხო, მიდი. მიდი. გამარჯობა. გამარჯობა. ნახვა? დის. აჰა. სამსახურში სვამ, ხო? რას? რას რისვავს? რას? აი აი. ხო ხო. ვა? ხო ხო. მიდი და შემოდი მერე. რა გინდა? არ არის ეს. რა გინდა? რა წყალია ეს. წყალი მომიტანეს გასასინჯია და გავაგზავნო ლაბორატორიაში. რა მოგივიდა? ლაბორატორიის არაჩვეულებრივი წყალი თუ არის, მაშინ ეს რა, ვინ? საიდან არის? წყალსაცავიდან. ვისი წყალსაცავიდან? გოგის. რა კარგი. არ მინდა. არ გინდა. და თუ არ გინდა ეს ვიღაცას უთხრა, ძალიან კარგად იცი ვისაც. დღეს უნდა გამოყვე და ჩოხა უნდა მაშოვნინო. ჩამშვებო. ნე. მიდი კაცი ერთი რა. ჩოხა რად გინდა მითხარი, ეთნოგრაფიულ მუზეუმში გადადიხარ საცხოვრებლად? დამთავრე? მადლობა. არა, ქორწილი ხო არის დღეს და მერე? თამარმა აიჩიმა გინდა თუ არა ძველი ტანსაცმელი უნდა გეცოდი. აჰა. დათუჩა, ბათუმიდან რო ჩამოხვედი შენ, ტანსაცმელი რო გეცვა. ის რო ჩაიცვა, იმაზე ძველს მაინც ვერ იშოვი ვერაფერს. შენ იხუმრე და თუ არ ვიშოვე, შენც მოკლავს თამარი და მეც. ჩემი პერანგი რო ჩაიცვა და თოკი შემოიჭირო. ცადე ეგ, მაგრამ არ მომიხდა. მერე ეგ არის მთელი სილამაზე დათუჩა, ჩაიცვი ჩემი პერანგი, შემოიჭირე თოკი, ვითომ გლეხის ბიჭი ხარ. ნუ ვითომ აქ ზედმეტი იყო გეთანხმები. აი. კი ბატონო, შენ იხუმრე და ამას მე ვიცი ეხლა სადაც წავიღებ. მოიცა ხო, მოიცა. გიშოვი ჩოხას. ესე იგი, ნახე რა გამოდის. ნასამართლევი ხარ? ხარ. თოფი გაქვს? გაქვს. ახლა ჩოხასაც ჩაიცვებ და დათო ხარ თუ თაშხია რა. ღაზე იცის უკვე. გავაგებინეთ. ხო. აი ეს. და მოიცა თამარ და კუკური? კუკურის ცუდი სიმთვრალე აქვს და არ მეტყვი. მოიცა და კუკურის ცოლი გულიკო რო დაუპატიჟეთ. ნუ ეხლა პრინციპში ვუთხრათ, მაინც ამერიკაში არიან, ვერ ჩამოვიდნენ. ხო ნაძიდეიდა, ხო გაითიშა გადმოვრეკე, ხო, რა ვიცი გაითიშა ესე, ხო, რა ვიცი. ხდებ გეთანხმებით, ძნელია, აბა არ არის. აი ძნელიაძე გავჩერდით, ხო, ძნელიაძე. მომისმინეთ. ხო, აი მეც მაგას ვამბობ, აბა რა, მთავარია ბიჭი იყოს ჯანმრთელი, მუშაობდეს, ყავდეს მანქანა და ქონდეს სამოთახიანი ბინა მაინც და ეხლა სხვა რა უნდა ინატრო? აბა რა, სხვაც არც არაფერს არ ვინატრებთ, აბა რა. ხო, ნაზიდეიდა ბატონო? ხო, კი. კარგით ვეტყვი. კარგი ნაზი. კარგი. კარგად, გელოდებით, აბა არ დააგვიანოთ. კარგით, კოცნით, კარგით. აი მე ოთხნი მოდიან. ოთხნი მოდიან, ესე იგი ნაზის ოჯახი ოთხი ჩაწერე. ნაზის მივაწერო ოთხი. ოთხი. თამარ, ხო იცი რა მთხოვა? თამარს გადაეციო. ჩემს გოგოს ესროლოს თაიგულიო. გეხვეწები დაუმიზნე რა, გეხვეწები რა. შიქშუფში უნდა გავა. აი ესე რა, აი ესე. ქეთევანი. თაიგულის სროლა რო შველოდ ეს აქამდე თამარი 100 ჯერ როგორ ახარ? აქამდე თამარ 10 ჯერ გავთხოვდებოდი მე. შენ მომისმინე ახლა ყველაფერი ჩამოწერე ხო? ხო იცი ყველას უნდა ვუთხრა ვაიმე ქეთევან, რაც შეიძლება მეტ ხალხს უნდა გავაგებინოთ ყველას. აბა რა მაგა მნიშვნელოვანი დღეა თამარ და აბა როგორ. ამას ვეპატიჟები? მეჯვარია და არ გამოდის. კი, თამარ, აი ნახე გადახაზული ვარ უკვე. კარგი, ამღალე. იცი რა. საშას უთხარი? ვაიმე საშას ეხლა ვეტყვი მოიცადე. ბატონო საშა, ხვალ არის ჩემი დის ქორწილი და გეპატიჟებით. 2 საათზე არის ჯვრის წერა, 3 საათზე არის ხელის მოწერა, 5 საათზე იქნება სუფრა რესტორანში და მობრძანდით. მანქანაში ადგილები აღარ გვაქვს და თქვენ შეგიძლიათ პირდაპირ რესტორანში მოხვიდეთ. კარგით, კარგით. ხო, კარგით, კარგით. ვუთხარი საშას. და მოიცა, მცხეთაში აღარ მივდივარ? არ მივდივართ ადამიანო, უკვე გეუბნები მე-17 ჯერ. არ მივდივარ. ხელის მოწერის მერე აი ესე სიგნალებით უნდა ჩავიქროლოთ ლიკა ტლახაძის სახლთან. აჰა, კი. ვერ მივდივართ, ვერ ვასწრებთ. აუცილებელია, კი. აღარ შემდი. მოდი ვარიკა, მოდი, მოდი. მოგვებო, ბოდიში, ბავშვებმა ეხლა დაიძლიეს და ვერ შემოვედი დროზე. ვენაცალე საყვარლები. მარიკა, ხო იცი ეხლა ნინი და მარიამიც დაპატიჟებული მყავს ქორწილში. ხო, მარიკა, აი ნახე, ოთხი ჩამაწერი და ჩხეიძეები. მოდი, მოდი. ვაიმე რა მაგარია. მოდიან ოჯახი. ოთხი ჩხეიძეებიც ოთხი. რა მაგარია, ბავშვებს მე დავიჭერ, ხო? ვაიმე, შენ დაიჭერ ქალბატონო თამარის მოსასხამს, კაბას და ყველაფერს თუ კი რამე ესე თამარს ექნება ზედმეტი. შენ არ ინერვიულო, ეს არ დაიჭერს ბავშვებს, გადავრჩებით. თამარ, კაბა მოგეწონა? აი, ძალიან კარგია, იცი როგორია. მარიკა, მარიკა, უნდა გითხრა. ჩემ ადამ ჩიხტი კოპი რომ გაიხო. პრებედინა მეტკა თვალცი თუ თამარი ვერ გამიგე. მეც მიგე და არ ვთქვი. მეფინა თავი. თამარ და თმებს რას უშვები, როგორ უნდა გაიქცე? სალონში წავალ, ესე ავიწევ სტელასთან. სტელა მეის. ხო, სტელა მეის, იცი რა კარგი გოგოა. ხო, ყველა მაგასთან მიკეთებთ. მე ქეთევანი რამინი კრინტი. ვინა? კრინტი მეთქი. მარი, მარიკა, მოდი ერთ წუთს. მოვალ. მოდი. მოვალ. იმაზე ხო? მარიკა, შენ ქორწილში რას იცვამ? მე ვიცვამ ქორწილში, აი მწვანე ა მწვანე კაბას თუ არ იცვამ, მაშინ მე ჩავიცვამ. და მე რა უნდა რა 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 ნუ შენ გააკეთე შენი საქმე, მომისმინე ესე იგი, რაც გადავხაზეთ, ანუ ვინც გადავხაზეთ, რომ დავპატიჟებთ ქორწილში, დავრეკოთ ეხლა. მე ავდგები დავრეკავ სახლის ტელეფონზე, ხო და შენ მობილურზე ჩამოყევ და ხო წამოიღე მობილური. მიდი დაიწყე რეკვა. და კიდე რისიც გვამინდოდა, იცი? რა არის ეს დრო ლაშა? ა? როგორ ცვლის ყველაფერს რა დრო. წარმოვიდგინე რა. ესე იგი, დრო იყო, როცა ვახუშტას ღონტების სახლიდან ბორშს ასხავდნენ თავზე. ხო გვახსოვს ყველას ეს, ხო და ახლა რა დროა? ვახუშტა თვითონ ამზადებს ბორშს გლონტებში. ვახ, დალი ვახ. შენი თავისუფლების დღის ბოლო დღეა დღეს. გაგიმარჯვეს. გმირ ვახოს გაუმარჯვეს. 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 ხო. ამდენი დალევას არ ჯობია აზიური ცეკვების მოცეკვავე გამოვიძახოთ და გავართოთ კაცი, ა? სალომე. რა სალომე არ ცეკვავს ვახო. სანდრო, შენ ამდენ ლაპარაკს. ჯერ ჯობია გამოართვა ლუდი სალომეს და მერე ილაპარაკე. არა, მე რო ეხლა ლაპარაკი შევწყვიტო და ლუდი გამოვართო, დამოვიძდება რა უნდა მეთქვა მომეც სალომე ლუდი. აი, აი. ბიჭებო, ძალიან ბევრს ვსვამთ და ვერ ადგებით ხვობილით. სპეციალურად სალომე იქნებ გადავარჩინოთ ბიჭი. აუ, დამესხა, დამესხა. კარგი, დაანებე ვახო, დაანებე თავი, დაანებე. მე ავწმინდავ, დაანებე. შენ მერეც გიყოფა დალაგება და წმინდა. აიმე, აიმე. სალომე, მთებში გამოუცვალე. რას ამბობ, დათო, რას ლაპარაკობ? ბედი გამოეცვლება. ოდა ზუსტად მაგიტომ გამოუცვალე მთებში სალომე ვახოს. კარგით, მე წავედი და თუ რამე დაგჭირდათ დამიძახეთ. ხო, კი, დაჭირდება ვახოს ცოტა ხანში პირადი მცველი. ისე ვახუშტა, მომისმინე, აი ცოცხალი მაგალითი გიზის გვერდზე. და უნდა დაფიქრდე, მადლობ სანდრო. უნდა დაფიქრდე, მომისმინე, აი რა ქნა ამან. ხო გახსოვს? არ დაფიქრდა, არ დახედა და ისე მოაწერა ხელი და კინაღამ მეც დამღუპა და თავიც დაიღუპა და ციხეში იჯდა. ხო და შენც იქ რომ მიხვალ, ვახუშტა დაფიქრდი და ნახე რას აწერ ხელს, რამეზე უარესზე არ მოგაწერინო ხელი. ჯერ ერთი პატივცემულო მე არ დაუჭერივარ. ვიყავი დროებით დაკავების იზოლატორში. თანაც ერთი დღით. გასაგებია? დიახ. კი და ახლა ვახო მიყავთ მთელი ცხოვრებით ტყვედ. აი რაღაც გვენ რო მე კი არ მწყინს ეხლა ბიჭებო რა ესე რო ხუმრობ ჩემზე მე არ მწყინს ნამდვილად რა უბრალოდ აი ეხლა ისეთი ბედნიერი ვარ. აი ძალიან ბედნიერი ვარ ცოლი რომ მომყავს რა. მართლა გეუბნები. აი შენ თამარი უნდა ნახო, თამარი რა ბედნიერია. აი ბედნიერებისგან აღარ იცის რა გაგაკეთებინოს. ვახო ისე მაინც ხო გეუბნები ბოლო დღეა და გაიქეცი. ის მაინც ვერ ხედავს ეხლა, არ იცი სადახარ. გაიქეცი ვახო. წადი. ალო. ხო თამარ. ხო არა ბიჭებ არა რა დავიკარგე თამარ რა დავიკარგე ბიჭები ვზივართ ბარში. ხო. კი ყურადღებას მაგცევენ კი. კი. კარგი თამარ, კარგი. რომ მოვალ მერე გეტყვი. ხო. ხო, კარგი, ვარ. ვარ თამარ, ხო, რა ვარ, ვახუნხულა ვარ შენი, ხო. ვახუნხულაც ვარ და ბახუნხულაც ვარ და ვარ საერთოდ თამარ. კარგი, კარგი, მერე გეტყვი კიდე სახლში. კარგი. აი. უშიშროებიდან დაგირეკეს ვახო? შენ იხუმრე დათო, იხუმრე და ხო არ დაგავეწყდა ხვალ შენ ხარ მეჯვარე და პირველმა უნდა გამოიცეკო თამარი. ხო. აბა? შანსი არ არის, მე არ ვიცეკვებ. რა? არ იცეკვებ? შენ დაგავიწყდა საზოგადოებისთვის სასარგებლო საქმე რო უნდა აწარმოო, ჰა? დაგავიწყდა ხო და დავრეკავ ეხლა მე მაგათ აქვს ცეკვის დეპარტამენტი. ხო. აი დავრეკავ იქ და მერე ნახავ შენ ჩაგსვავენ თავიდან. მის დამჭერე? აბა რას იზავ? აი ვიცეკვებ, ხო, ვიცეკვებ. კარგი, დათო, დასწრალ, ჩემ ცოლთან მე ვიცეკვებ. კარგი. დაასხი, დაასხი, გმირ ვახოს გაუმარჯოს. ისე მე თუ მკითხავ, საერთოდ არ არის ეს ცოლის მოყვანა საჭირო. ტყუილად ნერვების მოშლა, ზედმეტი რას სანდრო, რა სალომე დგას უკან და ესმის? თან დიდი თეფში უჭირავს. ია. წასულა, ეტყობა ვერ გაიგო. ვერ გაიგო, ვერ გაიგო. რა ქნას? რას? ცოლი. ყველგან კარგია ბიჭებო, მაგრამ მე წავალ სახლში რა, დავისვენებ ცოტას. აჰა. მიდი, მიხუნხუნდა. ლაშა, მოდიხარ შენ წამოხვალ? არა, მე დავრჩები ბიჭებთან საყვარელი. აბა, აბა, ერთიც რა, ერთიც დაუსხა, დაუსხა, დაუსხა. ერთი რამე მინდა გითხრათ რა. აბა, ალავერ შენთან ვარ. დაიხარე. შენ შემოგევლ შენ ჯერ. რა კაცი დავკარგეთ? აბა, აბა. მთებს და ლელიას იავ-ნანას დედასავი ტკბილად მღერიან. ჩემ ხმაზე ნუ გადმოდიხარ. მე კი არ გადმოვდივარ, შენ მღერიხარ ჩემ პარტიას. ო, როგორ არა? აი, მოდი. ყური უგდესა. გადახედე მთებს აზიდულს გოლიათება. ლაშა, გადი პატარძლის ოთახში, ნუ შემოდიხარ, არ შეიძლება. ხო, არ შეიძლება, ლაშა, გადი. რა გინდა რა? რა და ვახო ტირის. ო, რა უნდა უნდოდეს ეხლა ღამის 2 საათზე შია. რა გინდა? არა, არ მშია, არა თამარ, შენ არ იცი, მე ხვალიდან ვიწყებ ძალიან მაგარ დიეტას. მე მოვიფიქრე და აი ნახავ. მართლა? კი, კი. აბა რა გინდა რა? რა მინდა და ვახომ ვერ მიძინებო. ხო. და თამარს კითხე ჩემი ზღაპრების წიგნი სად არის? ო, იცი რა, აი მაინც არ მოვიშლი ნერვებს, ძალიან ბედნიერი ვარ, ხვალ ქორწილი მაქვს და რაც გინდა ისე ილაპარაკე. ხო, აბა რა, თამარი. ლაშა, გადი რა, უკვე ვიძინებთ, გვეძინება, გადი, გადი, გადი. კარგი, კარგი. გადი. ხვალამდე. ხო, ხვალამდე პრინცესა თამარ. თამრი, ხო. თამრი. ხო. მართლაც რომ პრინცესასავით ლამაზი იყავი, გახსოვს ბავშვობაში როგორი ლამაზი და მზეთუნახავი იყავი. აი მე იცი რა მახსოვს თამრი, ესე სამტრედიაში რომ მოდიოდი და მთელი სამტრედია აფროდიტას რომ გეძახდა. ხო, ხო. აი ესე რომ მოვდიოდი, ყველა ამბობდა ხალხი რომ შეხედეთ ხალხნო აფროდიტა მოდის. ხო, ჩემო. მაშინ ამას იცი რას უზა, ამას ეხლა იცი რას უზა, ლაშა! ლაშა! შენ ლაშა, თამრი, თამრი შეხედე რა ვიპოვე. ლაშასთვის უნდა მესროლა და შეხედე რა ვიპოვე. შენი მეგობრობის დღიური. მეთქი მესვრი თქო და მერე გადავიფიქრე. შეხედე ძალიან მაგარი. მოდი ახლა დავათვალე. მოიცადე, მოიცადე, მოიცადე. აი, აი, აი შენი. მოიცადე. შეხედე. საყვარელი ფილმი. ხო. დაბრუნება ედემში, კეთილი ადამიანები და განგაში. მახსოვს. მახსოვს. ხო და ის საყვარელი მსახიობი, კორადო კატანი. ხო. საყვარელი ქალაქი. რა თქმა უნდა, სამტრედია. ხო, მოიცადე ესე იგი, ხო. საყვარელი მომღერალი. ნუგზარ ერგემლიძე. ხო და ტატა კოტონია. ხო, ხო, ხო. შენ საბრინა არ გიყვარდა არა, რაღაცნაირად, რაღაცნაირად. თქვენი სიმპათია, თქვენი სიმპათია ვინ იყო, მოიცადე? გივი გუმბერიძე და ანტიპათია მიხეილ გორბაჩოვი. ხო, ხო. მისაბაძი ადამიანი. მაია წყნეთელი და პრებედინა ბებია. ხო, მოიცადე, რაზე ოცნებობ? ცხოვრების მიზანი. ნუ ესენი გასაგებია, ქორწილი ხვალ გექნება. აი მე ქეთუ, ძველი დრო გამახსენდა. იცი რა, ეხლა რაღაცა უნდა გითხრა და ჩემ თავს გაფიცებ. საიდუმლო ხო? რა? ო დადე არ ვიცი ჯერ? მაცადე და დადე თავი. ხო. აუ ეხლა რა არის? იცი ხვალ ხო ქორწილი მაქვს და ძალიან ბედნიერი ვარ. აი ყველაფერი უბედნიერესი ვარ. ვახუნა, ნუ აი ყველაფერი. ხო. პირველი სიყვარული გამახსენდა. გახსოვს ის მაღალი ჰამლეტი რო მოიცადე, სამტრედიელი, ხო? მოიცა, მაგას რაღაცას ეძახდნენ. გადაბმული ჰამლეტა. გადაბმული რაღაცა. ქეთუ, ქეთუ, ის გახსოვს. სიმინდს რომ იწვავდა ჰამლეტი და დიდხანს რო არ ვართმევდი, რომ ხელები რო დაეწვა და აუ რა აი იცი მე რა ესე სამტრედიაში ჩავმედით, რაღაცა მე მგონი შუადღე იყო ესე მე და შენ წავედით ესე ვსეირნობდით. ძაღმა რო უკბინა და შენ რო ესე მიხვედი, ბიჭო ძაღმა როგორ გიკბინა? და მერე ის ძაღმა კიდე მეორეჯერ რო უკბინა. რექსი. რა რექსი გოგო ჯეკა. ხო კარგი რა მნიშვნელობა. ხო ჯეკა ერქვა მე მგონი იმ ძაღლს ხო. აი მე კიდე იცი რა მახსოვს? რა? შენ არ იცოდი ცურვა. ხო და ესე გადახტილი თომ ეხლა ესე უნდა გავცურო და ისიც რომ გადმოხტა. ვაიმე იმ საწყალსაც რო არ ცოდია ცურვა და რო ამოათრიეს. აი მე ნეტა ეხლა სად არის და რას აკეთებს? სად არის და მე მგონი არა, მე მგონი კი არა კენჭს იყრის მაჟორიტარობაზე. ხო, აბა. ხო, თამრი, თამრი, მოდი ეხლა ჩვენ დავიძინოთ. თორე ხვალ ქორწილში გამოუძინებელი თვალები გვექნება. კარგად, კოცნი, ტკბილი ძილით შემაღვიძე დილით. არ ხო, მე შეგაღვიძებ თამრი. ჰა. გახსოვს ბოტანიკის წიგნი რო ვერ იპოვე და ორიანი რომ მიიღე? ხო. როგორ არ მახსოვს, მარტო ეგერთი ორიანი მყავდა. თამრი, რა სულელი ვიყავი, ეგ ბოტანიკის წიგნი მე დაგიმალე. რა? ქეთუ? თეთელა. თეთელა. თამრი დადე ეგ თავის ადგილზე. ხო. ესე იგი, მოდიხარ ხო ქორწილში? ვა, ძალიან მაგარი ღვინო იქნება, გოგი რა, ბეროზაშვილის ღვინო ხო იცი? ვა, არაჩო რა. არ სვავ? მე რა მოხდა? მეც არ სვავ. მეც არ სვავ რა. დიდი ერთი 3 ლიტრა ღვინო დავლიო რა. დალევა ეგ გოგი, კარგი რა. კარგი გოგი რა, რა მოგივიდა შენ კიდე რა. 3 ლიტრა დალევა. ხო. ირაკლი, მოდი რა ბავშვები გამომაყვანინე, ცოტა ეთამაშე, მერე საჭმელი უნდა ვაჭამო, ხო? მოდივარ. ხო, მოკლედ მოდიხარ გოგი. ხო, მოდიხარ და ვახოსაც გაგაცნობ რა, თორე შემჭამა რა, ვინ არის ეს გოგი, როდის მანახებ, არასდროს არ მინახავს, ერთი ეს გოგი დამანახა, ხო და მოდი და გაგაცნობ და ესეც დაისვენებს და დამასვენებს მეც რა. კარგი, გელოდები, ქორწილში შევხვდებით. კარგი. ირაკლი! ირაკლი! ეს რა მიშობ ირაკლი, ჩოხა გითხარი მე, ეს რა არის? ოი ნანი ნა ნანი ნა აჭარელი და ვიყავ განა ოი ნანი ნა ნანი ნა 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 აჭარელი და ვიყავ განა. ნახეთ ნინა მარიამ დათო ბიძიას როგორი ფორმაცია. კარგი რა ირაკლი რა ეს ხო მე ეს მუშოვე მეთქი ა მე გითხარი ჩოქა ამას ვერ აჩევ ერთმანეთისგან ა? რა რა მოხდა რა? რა მოხდა მე ასე მე იქ ასე ვიყო მთელი დღე. მთელი დღე? დიდი ამბავი შენი დიდი ბაბუა მთელი ცხოვრება ასე დადიოდა. ერთი დღე ასე რო იარო რა მოგივა? ხო მამა? არა მე ამას არ ჩავიცვალ. არ ჩაიცვალ? გაიხადე. გაიხადე, ძალიან კარგი, გაიხადე, მე გადავრეკავ ახლა სადაც საჭიროა და სხვა ტანსაცმელს ჩაგაცმევენ ზოლიანს. კი ბატონო. ეს არ კარგი. ვაიმე, ეს ის არის ისევ გოგია რა, გამომართვით ბავშვი რა, დათო. დათო, მოდი ერთ წუთი რა, ტელეფონი რეკავს. მიდი გიდასთან, მიდი. მიდი მამა, მიდი გენაცვალე. ეხლა გოგი იქნება, ეხლა ეს ხო იცი, შემჭამს. შემჭამს, სანამ ქორწილში მოვა 500 ჯერ დარეკავს. ალო. ელენე, ხო? როგორ ხარ? კარგად მეც. მოდი ხარ ქორწილში? ძალიან კარგი. ელენე, შენთვის მე მაქვს ძალიან დიდი სიურპრიზი. ხო. ქორწილში რომ მოხვალ, შენ დათოს ვერ იცნობ. ხო. ხო და რო შემოხვალ, ხო, ეს კარგად დააკვირდი. ხო. კარგი, დაუძახებ, ახლავე დაუძახებ, ეხლავე. ელენეა, მოდი. რა არის? რანაირად მოდიხარ? რანაირად მოდიხარ? ასე უნდა მიხვიდე ტელეფონის სასაღებად, ჰა? რა გჭირს, ა? ასე მიდიან ტელეფონის სასაღებად? მიყურე როგორ უნდა წახვიდე. ისევ მე ვარ ელენე. ისევ მე ვარ, ხო? ახლავე დაგალაპარაკებ დათოს, ახლავე. ხო, ბავშვს გამოვართმევ და მიდი. როგორ მიდიხარ? როგორ მიდიხარ? ასე არ გასწავლე მე შენ რა, მე ო ელენე. ა? არაფერი მაიმუნობს რაღაცას ხო იცი რაღაცა ის მოდიხარ შენ? თუ დაგლილი ხარ არ არ ხა ისეთი აუცილებელი არ არის. ხო, ნუ რო არ შეწუხდი, გინდა კარგი, მოდი. კარგი. გნახავ მაგ. ეს რა მიჩენი ირაკლი რა? მიდი კარი გააღე. მიდი გააღე კარი, კაცო, ბავშვი მიჭირავს, ამოგივიდა შენ. ყველაფერზე ბუზღუნი და ზუზუნი გააღე. ო. კაი, ობრაზები შემხედე, ვერც მე ვერ ვიშოვე სხვა. ვერ ხო? ვაიმე ნინი, თუ მარია მიყარ თუ რომელიმე ხარ მივხვდი. მოდი რა, მოდი, მომე რა, მომე. მოდი, მოდი, მოდი. მარიკა, მარიკა, მოდი. რა მაინტერესებს, იცი? რა? დღეს მართლა თამარის ქორწილია თუ ფესტივალი არტგენი? უპასუხეთ მინდა. ალო? კი, მზად არიან. კარგი, კარგი. კარგი. თამარი იყო? არა, ანანო, ერეკლე მეფე მოსულა, მტერი შემოგვესია და ჩამოდით. თამარი იყო, როდის გამოხალთ დროზე. წავედი, გამომართო, მიდი მამა დედიკოსთან, მიდი. მიდი მამა დედიკოსთან, აი ესე. წავედი მე და ძალიან ხო, მარიკუნა მე ხა ჩავალ ერეკლე მეფესთან. ხო, მეორე იყო ხო, ერეკლე მეორე. ხო და ისა ძალიან ხო ბავშვებს ყურადღება მიაქციე, ლეკებმა არ მომტაცონ რა. ძალიან ხო რა. წავედი, თამარმა თუ დარეკა უნდა წავიდეთ. წამო, წამო, წამო. წავედი. უი, ბავშვი, მოდი. მარიკუნა, ჩვენ გავედით. ხო და შენც გამოდი მერე, ძალიან ხო ბავშვები არ დაგრჩეს. დათო, შენ კიდე ჭიპონი არ დაგრჩეს. რა ირაკლი რა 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 ჩამოწვა ეგ? სად არის ეს ვახო ამდენ ხანს კაცო? სად აღარ უნდა მოვიდეს, ა? სანდრო, სანდრო, იმას გადაუღე. იმას გადაუღე, ნახე რა დღეში. სანდრო. გადი ეხა ჩემაკლი ხარ კიდე რა, გადი მომაცნე კამერა კიდე. აბა გადი აბა. გამოტანე. ლაშა. ლაშა. რა გჭირს ლაშა, შაქარი დაგემართება. შაქარი დაგემართება და უარესი გასკდები. გასკდები რამდენ შოკოლადს ჭამ. კარგი რა ირაკლი. მაცადე რა, ჩემი თამარი და ვახოს ქორწილია. დრო მატარებინე რა. ატარე დრო, ატარე, მაგრამ რო მიახტი და მარტო ამ კარამელს ჭამ, მერე მწვადს ვეღარ შეჭამ. ია, ისა, ბარამბოს აქვს ის მწვადის გემოთი, შოკოლადი. რაც მიხარ შენ, ხო იცი ეს ხოლმე. აბა, სიძე მოვიდა, სიძე! აბა, გამენახე, გამენახე. ხანჯალი რა დგიდა, სიძე ხანჯალი, ა? ა იქეთ. მე გეტყვი, მე გეტყვი, მოაშორე ეგ. მე გეტყვი რაც უნდა. რაც უნდა და სიძე ხო უნდა იცეკვოს ქორწილში. ხო, ამან ცეკვა არ იცის, იცეკვებს წუდად. მერე თამარი ეტყვის, რანი ეს ვახო, რა ცეკვა, ეტყვის ამან თავი ხო უნდა დაიცვას თამარისგან. აი მარტო უნდა ხანჯალი გაწიე. ე რა, ეხლა ისე ვარ, აი თავის სიზმარში მგონია რა, მართლა გეუბნები. რო გამოფხიზლდები ძალიან გვიანი იქნება. ვა! რა მაგარ ფორმაში ხარ დათო? დათო კი არა. სულეიმანი. ყოჩაღ, ყოჩაღ სიძე, კარგი იყო, კარგი, მომეწონა. მართლა დალი დეიდა სად არის? დალი საბანკეტო დარბაზშია. ხო და წეღან დამირეკა კიტრი აკლიავ და რო წამოხვალთ წამოიღეთო ხო და ეხლა საშას ვთხოვე, ბატონ საშას და წაიღო. რა? საშას ვთხოვე კიტრი წაიღეო? ხო რა. ვერ ხარ შენ, ხო იცი რა? რატო? ამ ხელა კაცი კიტრზე შეაწუხე, შენ ვერ წაიღებდი? როგორ, აბა რა? როგორ და აი ამეების მაგივრად ჩაგეწყო კიტრები აქ. აქეთ ჩაგეწყო მჟავე კიტრი, აქეთ ჩაგეწყო შუშა კიტრი. აი რა, ეს რაღაცა. რა, ეხლა არ მიხდება ჩოხა, ირა? როგორ არ გიხდება? როგორ შენ ამას ნუ უსმენ? ამას ნუ უსმენ შენ. ისე გიხდება, რომ აი ხა ვერ ვხვდები რა, რომელი უფრო გიხდება ეს? ხანჯალი უფრო გიხდება თუ ცოცხი, აი მაგას უკვე ვეღარ. აი ეხლა კი ბატონო. შენ რა გიჭირს, შენ რა გიჭირს? მე ნახე რა, მე ნახე რა მაცვია რა. აუ მოდი აქ, მოდი, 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 რა გაცვია? აუ, აჰა. მოსპო უკვე რა. რა, და ჯერ არ ჩაგიცვავს და უკვე გაარღვიე, რა მოგივიდა. რა გამარღვიე, რა? აწიე ეს ხელი ერთ წუთს, აწიე, ჩამოუშვი მეორე ხელი. გამოწიე ასე. ასე დადექი. მიდი ერთი გაიარე, მიდი წადი, აქედან კარგად ჩანს. დატრიალდი ეხლა. დატრიალდი. რა ჩაბა ეხლა ჩემ კარგად წაიდე. ეს მინდა კიდე ჯერ სადარბაზოში წაშამაც ვიყო და ეხლა შენ კიდე რა. აბა წავედით ეხლა, წავედით, თორე დავაგვიანებთ, წავედით, წამო. მერა ხარ შენ, ხო იცი? სად დააგვიანებ გვერდზე ოთახში ხარ, გასასვლელი ნუ გამაგიჟე კაცო. ხო ირა, მაგრამ იცი თამარმა მთხოვა რომ აქედან ნუ გამოხვალთო. ქვემოთ ჩადით ეზოშიო, 3-4 წრე დაარტყით მანქანით სიგნალებით და აი და მერე სადარბაზოდან ამოდითო. აბა დავაგვიანეთ, მაშინ მართალია ეს კაცი. მე ვიქნები მახარობელი. ხო და აქედანვე გავძვრები. ხო, მიგაცემ გავახარ მიმომავალ, ჰა, ხო. ვიცი, ჯერ არ გავიდეთ, ჯერ მე გავალ, რომ გამოსვლა დავაფიქსირო კარგად, აბა. სანდრო, შენ შემოგევლე, მაგაში რო იყურები, ნუ დადიხარ ხოლმე. გაწიე მეთქი კაცო, არ მიჯობია. ჩამოწიე და ისე იარე, დაიმტვრევი შენც დავამტვრევ მაგასაც და მერე მობილურით უნდა იყო მთელი ქორწილი. რა მოგივიდა კაცო? არც ხვენია ირაკლი, მე დავეცემი და დავიმტვრევი. არა, წადი. აბა, სიძე გამიზა, სიძე მიდის პირველი, სიძე. აბა, წავიდა, წავა, მე და სულეიმანი ესე. თამრი, აბა, მე გავალ, დაგიძახებ და შენ გამომყევი. მიდი, აბა. წავიდა. პამ პამ პარამ პამ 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 პარამ პამ. როგორია მოგეწონა? უი, ძალიან მაგარია. არ ვარგა ხო? გადასაღებად. არ ვარგა ხო? რატო არ ვარგა? თავიდან არ ვარგა, მიდი თავიდან. აი მე ქეთინო 8 საათიდან ესე დავდივარ აღარ. მიდი, შედი ეხლა, მიდი. წავიდა, გაიღიმე, პამ პამ პარამ პამ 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 პარამ პამ. როგორია? არ ვარგა. ნორმალური ხარ შენ რა არ ვარგა, რა არ ვარგა გოგო, რა არ ვარგა გამაგებინე რა, მიდი შენ. აბა, მახარობელი მოვედი, მახარობელი მოვედი, ხო. აი მე ქეთუ, აი მე ქეთუ. კარგი, დაწყნარდით თამარ, დაწყნარდით. მოვლენ, აუცილებლად მოვლენ. აუ ლაშა რა ქენი თანაბრად დადეო ხუთ-ხუთი ყველგან ეხლა დააკლდა ამას და მომკლავენ მე მაგაზე. დააკლდა მაგას, მოიცოდი ერთი, აჰა, ესე და 4-4-ია ეხლა რას ერჩი, რა გინდა? მშვენიერია. გამაგებინე მოდიან თუ არა? მოდიან თამარ, მოდიან, კი. თუ არ გადაიფიქრა და გზაში ვახომ და არ წავიდა მარტო ეგვიპტეში, რა ვიცი. აი მე. აუ ქეთუ უთხარი ხა ამ ლამაზ დღეს გაჩერდეს. ამ ლამაზ დღეს მაინც გაჩერდი და რა შოკოლადი ნუ ჭამ, ხო თქვი დიეტაზე ვარო, დადე შოკოლადი. დადე. ბარამბოს დიეტაა, ხედავ. დღეს მარტო უნდა ვჭამო შოკოლადი. იცი რა ეფექტურია, გავხდი უკვე, ა? ო, ძალიან. აი მე ფეხის ხმა, მე მგონი მოგთავრი შენ აი მე ლაშა მოწ, კარი გააღებს ზემიდან. მიდი აბა, მაგათალი სად არის მიგვყავს? არ გაგატან ჩემ დას. რას არ გაატან, ქეთინო, მოდით! ა? თამრიკო გოგო. ეხა გაქვს ბოლო შანსი. ა, უყურე რა ბიჭი ვარ, ა? სულეიმანი. მოდი. აი ოჩა ირაკლი მომისმინე, დღეს ხარ ჩვენი გრანდიოზული ქორწილის თამადა. თამადა ხარ აბა რა და მომისმინე, ესე იგი მოადგილეები იქნებიან ჩვენი მხრიდან რამინი და ვახოს მხრიდან ბიძამისი კოტე და აბა შენიც ირაკლი არ შემარცხვინო აბა შენ. რა ვიცი? რა იცი და მომისმინე, ესე იგი რამინს თავი დაანებე, კოტე გათიშე. ყველა გადავიგე და მარიკა და სალომე სად არიან? აი ისინი ბავშვებს უცვლიან და გამოვლენ ეხლავე, მოდით. ჰა, მოდით აბა დავილოცოთ, აბა დავილოცოთ. აბა, რა მოგივიდა, მიდი. აი ჩვენც მომე. აი მე ჩემი მოდი, მამიკო, რომელი ხარ შენ? რა მნიშვნელობა აქვს ის კვარაცხელიები არ დავლოცოთ მამა? ჰა, არ დავლოცოთ? ისე, ირაკლი. ხო. შეხედე. კვარაცხელიებია თუ სუხიშვილები ვერ გავარჩევ. ბედნიერებას გისურვებ. სანდრო რა მაგარია რა. რა არის? მაგარია. ო, ნახე რა მაგარია, როგორ ვიგებ, ხედავ? სანდრო. დათო, ეს გამომართვი რა, ჯიბი არ მაქვს ვერ მინახავ ვერც ბეჭდებია. ჩემიც აქ არის თამარისიც და შენ ქონდეს რა, მაინც შენ უნდა. მე ხომ აქ ჯიბეები ბევრი თან. არა მაქვს 13 აი შემოდი იმის რომ მე რავი არ დაგრჩა ეს ხო არ დამრჩება შენს არ დაგრჩა. რას გაჩერებულ ხარ? ვერ გავიგებ. რას გაჩერებულ ხარ? პირველი სადგეგზელო არის მეჯვარის. მიდი. აჰა. აი ბატონებო. ბატონებო, მადლობა. ბატონო ლაშა. ესე იგი მე მინდა შესვა ეს სადღეგრძელო. ნამდვილად. გაუმარჯოს. ხო. გაუმარჯოს. ქეთოს და თამარს რომ დაგოყინეს საშვილი და გააბრიყვეს ვახო. გაუმარჯოს. შენ ასწავლე ამას? არა, მე არაფერი არ მისწავლებია, მარიგუნა სულ თვით. სულ თავისით ისწავლა ამას ენაცვალო სიძე. ხო. ესე იგი კიდე მინდა რომ პერსონალურად გაუმარჯოს მე პატარა ძმას. გაგიმარჯოს. ხო. კარგად იყავით, ბედნიერად იყავით, ჯანმრთელად იყავით, ყველაფერს გამრავლებას გისურვებ და კიდე დაიმახსოვრე ვახო ერთი რამ, რასაც იტყვი შენ მაჩის ბიუროში შეიძლება იყოს შენ საწინააღმდეგოდ გამოყენებული და ეს მოხდება აუცილებლად მთელი ცხოვრებით მადლი. გაგიმარჯოს ვახო. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. ჩემ დას, ჩემ ვახოს გაუმარჯოს, ჩემს თამარს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. გეყოფათ ეხლა სადღეგრძელოები და წავედით ვახო. აი ერთი წუთით მე ჩემ დას მენდელსონის გარეშე ვერ გავუშვებ. ჩართე, მიდი, ჩართე, მიდი, მიდი, მზებინა, ჩართე, მიდი. მომზადეთ ეხლა ყველა ეხლა იქნება მუსიკა მოიცადეთ? ვაი? ვაი, მე არ ირთვება. არ მუშაობს ქეთევან. ქეთუ. ვერ გავიგე თუ გაფუჭებული იყო რას დამათრევინებდი აქეთ იქ. ვაიმე, როგორ რას თქვი არ მუშაობს, ეტყობა ამან ვერ ჩართო, მოიც. როგორ არ მუშაობს? აი რა? ვაი, აქეთ იქით რომ დაათრევდი, იმიტომ გაფუჭდა. მე შენ წამოდი, მოიცადე. ჯერ მე გამიშვით რომ გასვლა გადავეგო. აბა გამოდი თუ არ კარგი, აბა მოემზადეთ მეფე პატარძალი. მოამზადეთ, მოამზადეთ. აბა, წავედით. აბა, მოდი. წავედით, წავედით. ლაშა, ლაშა, კარი დაკეტე. ლაშა, კარი, კარგად დაკეტე. ვისია, ვისია, სიძე ლამაზი, ჰე, ჰე, მიდი. მიდი. როგორ მიდიხარ? როგორ მიდიხარ? ასე არ გასწავლე მე შენ რა? მე ო ელენე. ა? არაფერი მაიმუნობს რაღაცას ხო იცი რაღაცა ის მოდიხარ შენ? თუ დაგლილი ხარ არ გინდა არ აი ხა ისეთი აუცილებელი არ არის. ხო, ნუ რო არ შეწუხდი გინდა კარგი მოდი. კარგი. გნახავ მა. ეს რა მიქენი რა მიდი კარი გააღე. მიდი გააღე, კარი გასულ ბავშვი ვიცი რა წამოგივიდა შენ ყველაფერზე ბუზღუნი და ზუზუნი გააღე. ო. კაი, ობრაზები შემხედე, ვერც მე ვერ ვიშოვე სხვა. ვერ შეხო. ვაიმე ნინი, თუ მარიამი ხარ თუ რომელიმე ხარ მივხვდი. მოდი რა, მოდი, მოდი რა, მოდი, მოდი, მოდი. მარიკა, მარიკა, მოდი. რა მაინტერესებს, იცი? რა? დღეს მართლა თამარის ქორწილია თუ ფესტივალი არტგენი? უპასუხეთ მინდა. ალო? კი, მზად არიან. კარგი, კარგი. კარგი. თამარი იყო? არა, ანანო, ერეკლე მეფე მოსულა, მტერი შემოგვესია და ჩამოდით. წავარიყო, გამოხალ. გამოხალხვროზე. წავედი, გავმართო, მიდი მამა დედიკოსთან, მიდი მამა დედიკოსთან, აი ესე. წავედი მე და ძალიან ხო მარიკუნა მე ხა ჩავალ ერეკლე მეფესთან, ხო მეორე იყო ხო ერეკლე მეორე, ხო და ისა ძალიან ხო ბავშვებს ყურადღება მიაქციე ლეკებმა არ მომტაცონ რა, ძალიან ხო რა. წავედი თამარმა თუ დარეკა უნდა წავიდეთ. წამო. წავედი. უი, ბავშვი. მოდი. მარიკუნა, ჩვენ გავედით. ხო და შენც გამოდი მერე, ძალიან ხო ბავშვები არ დაგრჩეს, დათო, შენ კიდე ჭიპონი არ დაგრჩეს. რა ირაკლი რა რა ჩამოწვა ეგ? სად არის ეს ვახო ამდენ ხანს კაცო? სად აღარ უნდა მოვიდეს, ა? სანდრო, იმას გადავუღე, ნახე რა დღეში. სანდრო. გადი ეხა ჩემაკლი ხარ კიდე რა, გადი მომაცნე კადე რა კიდე. აბა გადი აბა. გამოტანე. ლაშა. ლაშა. რა გჭირს ლაშა, შაქარი დაგემართება. შაქარი დაგემართება და უარესი გასკდები. გასკდები რამდენ შოკოლადს ჭამ. კარგი რა ირაკლი. მაცადე რა, ჩემი თამარი და ვახოს ქორწილია. დრო მატარებინე რა. ატარე დრო, ატარე, მაგრამ რო მიახტი და მარტო ამ კარამელს ჭამ, მერე მწვადს ვეღარ შეჭამ. ია, ისა, ბარამბოს აქვს ის მწვადის გემოთი, შოკოლადი. რაც მე შენ ხო იცი ეს აბა? ო, სიძე მოვიდა, სიძე! აბა, გამენახე. ხანჯალი რა გინდა, სიძე ხანჯალი, ა? არა, იქეთ. მე გეტყვი, მოაშრე ეგ. მე გეტყვი რაც უნდა. რაც უნდა და სიძე ხო უნდა იცეკვოს ქორწილში. ხო, ამან ცეკვა არ იცის, იცეკვებს წუდად. მერე თამარი ეტყვის რანი ეს ვახო, რა ცეკვა, ეტყვის ამან თავი ხო უნდა დაიცვას თამარისგან. აი მარტო უნდა ხანჯალი გაწიე. ე რა, ეხლა ისე ვარ, აი თავის სიზმარში მგონია რა, მართლა გეუბნები. რო გამოფხიზლდები ძალიან გვიანი იქნება. ვა! რა მაგარ ფორმაში ხარ დათო? დათო კი არა. სულეიმანი. ოჯახ სიძე, კარგი იყო, კარგი, მომეწონა. მართლა დალი დეიდა სად არის? დალი საბანკეტო დარბაზშია. ხო და წეღან დამირეკა კიტრი აკლიავ და რო წამოხვალთ წამოიღეთო ხო და ეხლა საშას ვთხოვე, ბატონ საშას და წაიღო. რა? საშას ვთხოვე კიტრი წაიღეო? ხო რა. ვერ ხარ შენ, ხო იცი რა? რატო? ამ ხელა კაცი კიტრზე შეაწუხე, შენ ვერ წაიღებდი? როგორ, აბა? როგორ და აი ამეების მაგივრად ჩაგეწყო კიტრები აქ. აქეთ ჩაგეწყო მჟავე კიტრი, აქეთ ჩაგეწყო შუშა კიტრი. აი რა, ეს რაღაცა. რა, ეხლა არ მიხდება ჩოხა, რა? როგორ არ გიხდება? როგორ შენ ამას ნუ უსმენ? ამას ნუ უსმენ შენ. ისე გიხდება, რომ აი ხა ვერ ხვდები რა, რომელი უფრო გიხდება ეს ხანჯალი უფრო გიხდება თუ ცოცხი, აი მაგას უკვე ვეღარ. აი ეხლა კი ბატონო. შენ რა გიჭირს, შენ რა გიჭირს, მე ნახე რა მაცვია რა. აუ მოდი აქ, მოდი, რა გაცვია? აუ, აჰა. მოსპო უკვე რა. რა, და ჯერ არ ჩაგიცვავს და უკვე გაარღვიე, რა მოგივიდა რა გამარღვიე, რა აწიე ეს ხელი ერთ წუთს, აწიე, ჩამოუშვი მეორე ხელი. გამოწიე ასე. ასე დადექე. მიდი ერთი გაიარე, მიდი, წადი, აქედან კარგად ჩანს. დატრიალდი ეხლა. დატრიალდი. რა ჩაბა რა ეხლა შენ კარგად რა ეს მინდა კიდე ჯერ სადარბაზოში საშა მაცვიყო და ეხლა შენ კიდე რა. აბა წავედით ეხლა წავედით თორე დავაგვიანებთ წავედით წამო. ვერა ხარ შენ ხო იცი? სად დააგვიანებ გვერდზე ოთახში ხარ გასასვლელი ნუ გამაგიჟე კაცო. ხო ირა მაგრამ იცი თამარმა მთხოვა რომ აქედან ნუ გამოხვალთო. ქვემოთ ჩადით ეზოშიო 3-4 წრე დაარტყით მანქანით სიგნალებით და აი და მერე სადარბაზოდან ამოდითო. აბა დავაგვიანეთ მაშინ მართალია ეს კაცი. მე ვიქნები მახარობელი. ხო და აქედანვე გავძვრები. ხო, მიგაცემ გავახარ მიმომვალ ჰა ხო. ბიჭო, ჯერ არ გავიდეთ, ჯერ მე გავალ, რომ გამოსვლა დავაფიქსირო კარგად, აბა. სანდრო, შენ შემოგევლები, მაგაში რო იყურები, ნუ დადიხარ ხოლმე. გაწიე მეთქი კაცო, არ მიჯობია. ჩამოწიე და ისე იარე, დაიმტვრევი შენც დავამტვრევ მაგასაც და მერე მობილურით უნდა იყო მთელი ქორწილი. რა მოგივიდა კაცო? არც ხვენია ირაკლი, მე დავეცემი და დავიმტვრევი. არა, წადი. აბა, სიძე გამომიდა, სიძე მიდის პირველი, სიძე. აბა, წავიდა, წავა, მე და სულეიმანი ესე. მე გავალ დაგიძახებ და შენ გამომყევი. მიდი აბა. წავიდა. პამ პამ პარამ პამ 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 პარამ პამ. როგორია მოგეწონა? უი, ძალიან მაგარია. არ ვარგა ხო? გადასაღებია. არ ვარგა ხო? რატო არ ვარგა? თავიდან არ ვარგა, მიდი თავიდან. აი მე ქეთინო 8 საათიდან ესე დავდივარ რაღაც. მიდი, შედი ეხლა, მიდი. წავიდა, გაიღიმე, პამ პამ პარამ პამ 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 პარამ პამ. როგორია? არ ვარგა. ნორმალური ხარ შენ რა არ ვარგა, რა არ ვარგა გოგო, რა არ ვარგა გამაგებინე რა, მიდი შენ. აბა, მახარობელი მოვედი, მახარობელი მოვედი, ხო. აი მე ქეთო, აი მე ქეთო. კარგი, დაწყნარდით, თამარ, დაწყნარდით. მოვლენ, აუცილებლად მოვლენ. აუ, ლაშა, რა ქენი, თანაბრად დადევა ხუთ-ხუთი ყველგან ეხლა დააკლდა ამას და მომკლავენ მე მაგაზე. დააკლდა მაგას, მოიცი, აჰა, ესე და 4-4-ია ეხლა რა სეტში, რა გინდა? მშვენიერია. გამაგებინე მოდიან თუ არა? მოდიან, თამარ, მოდიან, კი. თუ არ გადაიფირა და გზაში ვახომ და არ წავიდა მარტო ეგვიპტეში, რა ვიცი. აი მე. აუ, ქეთო უთხარი ხა ამ ლამაზ დღეს გაჩერდე. და ლაშა! ლაშა! შენ ლაშ, თამრი, შეხედე რა ვიპოვე. ლაშასთვის უნდა მესროლა და შეხედე რა ვიპოვე. შენი მეგობრობის დღიური. მეთქი მესვრი თქო და მერე გადავიფიქრე. შეხედე ძალიან მაგარი. მოდი ხა დავათვალე. მოიცადე. აი შენი. მოიცადე. შეხედე. საყვარელი ფილმი. ხო. დაბრუნება ედემში, კეთილი ადამიანები და განგაში. მახსოვს. მახსოვს. ხო და ის საყვარელი მსახიობი, კორადო კატანი. ხო. საყვარელი ქალაქი. რა თქმა უნდა, სამტრედია. ხო, მოიცადე ესე იგი, ხო. საყვარელი მომღერალი. ნუგზარ ერგემლიძე. ხო და ტატა კოტონია. ხო. შენ საბრინა არ გიყვარდა არა, რაღაცნაირი, თქვენი სიმპათია, თქვენი სიმპათია ვინ იყო, მოიცადე? გივი გუმბერიძე და ანტიპათია მიხეილ გორბაჩოვი. ხო. მისაბაძი ადამიანი. მაია წყნეთელი და პრებედინა ბებია. ხო, მოიცადე, რაზე ოცნებობ? ცხოვრების მიზანი. ნუ ესენი გასაგებია, ქორწილი ხვალ გექნება. აი მე ქეთუ, ძველი დრო გამახსენდა. იცი რა, ეხლა რაღაცა უნდა გითხრა და ჩემ თავს გაფიცებ. საიდუმლო ხო? რა? ო დადე არ ვიცი ჯერ. მაცადე და დადე თავი. ხო. აუ ეხლა რა არის? იცი ხვალ ხო ქორწილი მაქვს და ძალიან ბედნიერი ვარ. აი ყველაფერი უბედნიერესი ვარ. ვახუნა, ნუ აი ყველაფერი. ხო. პირველი სიყვარული გამახსენდა. გახსოვს ის მაღალი ჰამლეტი რო მოიცადე, სამტრედიელი, ხო? მოიცა, მაგას რაღაცას ეძახდნენ. გადაბმული ჰამლეტა. ესეთი გადაბმული რაღაცა. კეთო, ის გახსოვს. სიმინდს რომ მიწვავდა ჰამლეტი და დიდხანს რო არ ვართმევდი, რომ ხელები რო დაეწვა და აუ რა აი იცი მე რა ესე სამტრედიაში ჩავედით, რაღაცა მე მგონი შუადღე იყო ესე მე და შენ წავედით ესე ვსეირნობდით. ძაღმა რო უკბინა და შენ რო ესე მიხვედი, ბიჭო ძაღმა როგორ გიკბინა? და მერე იმ ძაღმა კიდე მეორეჯერ რო უკბინა. რექსი. რა რექსი გოგო ჯეკა. ხო კარგი რა მნიშვნელობა. ხო ჯეკა ერქვა მე მგონი იმ ძაღლს ხო. აი მე კიდე იცი რა მახსოვს? რა. შენ არ იცოდი ცურვა. ხო და ესე გადახტილი თომ ეხლა ესე უნდა გავცურო და ისიც რო გადმოხდა. ვაიმე იმ საწყალსაც რო არ ცოდია ცურვა და რო ამოათრიეს. აი მე ნეტა ეხლა სად არის და რას აკეთებს? სად არის და მე მგონი არა, მე მგონი კი არა კენჭს იყრის მაჟორიტარობაზე. ხო, აბა. ხო, თამრი, მოდი ეხლა ჩვენ დავიძინოთ. თორე ხვალ ქორწილში გამოუძინებელი თვალები გვექნება. კარგად, ოცნი, კბილი ძილი შემაღვიძე დილით. არ ხო, მე შეგაღვიძებ. თამრი. ჰა. გახსოვს ბოტანიკის წიგნი რო ვერ იპოვე და ორიანი რომ მიიღე? ხო. როგორ არ მახსოვს, მარტო ეგერთი ორიანი მყავდა. თამრი, რა სულელი ვიყავი, ეგ ბოტანიკის წიგნი მე დაგიმალე. რა? ქეთუ. ქეთევა. ქეთე. თამრი დადე ეგ თავის ადგილზე. ხო. ესე იგი, მოდიხარ ხო ქორწილში? ვა, ძალიან მაგარი ღვინო იქნება გოგი რა, ბეროზაშვილის ღვინო ხო იცი? ვა, არაჩო რა. არ სვავ? მე რა მოხდა? მეც არ სვავ. მეც არ სვავ რა. დიდი ერთი 3 ლიტრა ღვინო დავლიო რა. დალევა ეგ გოგი, კარგი რა. კარგი გოგი რა, რა მოგივიდა შენ კიდე რა. 3 ლიტრა დალევა. ხო. ირაკლი, მოდი რა ბავშვები გამომაყვანინე, ცოტა ეთამაშე, მერე საჭმელი უნდა ვაჭამო, ხო? მოვდივარ. ხო, მოკლედ მოდიხარ გოგი. ხო, მოდიხარ და ვახოსაც გაგაცნობ რა, თორე შემჭამა რა, ვინ არის ეს გოგი, როდის მანახებ, არასდროს არ მინახავს, ერთი ეს გოგი დამანახა, ხო და მოდი და გაგაცნობ და ესეც დაისვენებს და დამასვენებს მეც რა. კარგი, გელოდები, ქორწილში შევხვდებით. კარგი. ირაკლი! ეს რა მიშობ ირაკლი, ჩოხა გითხარი მე, ეს რა არის? ოი ნანი ნა ნანი ნა აჭარელი და ვიყავ განა ოი ნანი ნა ნანი ნა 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 აჭარელი და ვიყავ განა ნახეთ ნინდა მარიამ დათო ბიძიას როგორ ინფორმაცია. კარგი რა ირაკლი რა, ეს ხო მე ეს მუშოვე მეთქი, ა მე გითხარი ჩოქა ამას ვერ აჩევ ერთმანეთისგან, ა? რა რა მოხდა რა? რა მოხდა მე ასე მე იქ ასე ვიყო მთელი დღე. მთელი დღე? დიდი ამბავი, შენი დიდი ბაბუა მთელი ცხოვრება ასე დადიოდა. ერთი დღე ასე რო იარო რა მოგივა? ხო მამა? არა, მე ამას არ ჩავიცვალ. არ ჩაიცვალ? გაიხადე. გაიხადე, ძალიან კარგი, გაიხადე, მე გადავრეკავ ახლა სადაც საჭიროა და სხვა ტანსაცმელს ჩაგაცმევენ ზოლიანს. კი ბატონო. ეს არ კარგად. ვაიმე, ეს ის არის ისევ გოგია რა, გამომართვით ბავშვი რა, დათო. დათო, მოდი ერთ წუთი რა, ტელეფონი ეკავს. მიდი ბიძასთან, მიდი მამა, მიდი გენაცვალე. ეხლა გოგი იქნება, ეხლა ეს ხო იცი, შემჭამს, სანამ ქორწილში მოვა 500 ჯერ დარეკავს. ალო. ელენე, ხო? როგორ ხარ? კარგად მეც. მოდი ხარ ქორწილში? ძალიან კარგი. ელენე, შენთვის მე მაქვს ძალიან დიდი სიურპრიზი. ხო. ქორწილში რომ მოხვალ, შენ დათოს ვერ იცნობ. ხო. ხო და რო შემოხვალ, ხო, ეს კარგად დააკვირდი. ხო. კარგი, დაუძახებ, ახლავე დაუძახებ, ეხლავე. ელენეა, მოდი. რა არის? რანაირად მოდიხარ? რანაირად მოდიხარ? ასე უნდა მიხვიდე ტელეფონის სასაღებად, ჰა? რა გჭირს, ა? ასე მიდიან ტელეფონის სასაღებად? მიყურე როგორ უნდა წახვიდე. ისევ მე ვარ ელენე. ისევ მე ვარ, ხო? ახლავე დაგალაპარაკებ დათოს, ახლავე. ხო, ბავშვს გამოვართმევ და რა? მოდი აქ. მოდი აქ, მოდი. აი ეგ დადექი. დადექი აქ. დადექი. რა სჭირს შენ გამაგებინე, ჰა? ისევ იმაზე ფიქრობ, ხო? ისევ ვახოზე ფიქრობ, ხო? აა. ვაიმე, მაიკო, ერთი რა გარშემო რა, კარგი რა. ბატონო ირაკლი, ხომ იცით ისედაც დანებებული მქონდა თავი, მაგრამ აი ქორწილის ამბავი რო გავიგე, ისევ ამომიტივ ტივ და რა მაინტერესებს იცი? რა ვერ გამიგია იცი? რა ნახე ამ ვახოში ასეთი რა? თამარმა რა ნახა? თამარმა რა ნახა და გამოსავალი. ჩუმად ბატონო ირაკლი, არ გაიგოს. ვინ უნდა გაიგოს? ვინდა თამარმა? თქვენ არ იცნობთ თამარს. არ ვიცნობ ხო, არ ვიცნობ. მომეცი აქ. საბუთები ხო მოგეცით ბატონო? იდი. საბუთები მომეცი მეთქი რო გეუბნები. საბუთები. მომეცი. ჯიბე. გულის ჯიბე. ჯიბე. აი ასე. აი? ვახუნხულები მყავს რამდენი. ერთი ხუნხულა, ორი ხუნხულა, სამი ხუნხულა. აი ეგ დავახუნხულებ. ხო და ეგ ესე იხუნხულებენ რა. დაჯექი, ასე არ ჯობია. ასე არ ჯობია. ეხლა მე და შენ შეგვიძლია სულ სხვანაირად ვისაუბროთ მაიკო. ხო, ესე იგი, ის რა ქვია, თამარის და ვახოს ერთად ყოფნას გაუმარ? ვერ ვამბობ ბატონო. ხელფას მოგაჭრი? ჯოს. დას. ისე უხერხულია ბატონო ირაკლი, მინისტრი ჯერ არ წასულა. აა, მინისტრი აქ არის ხო უხერხულია. მიდი დაუძახე. დაუძახე, შემოვიდეს და ის მაცივარში რო წნილია კიტრის, წამოიღოს. ოღონდ ის ირაკლის რო უყვარს თქო. ხო, მიდი. მიდი. გამარჯობა. გამარჯობა. ნახვა? დის. აჰა. სამსახურში სვამ, ხო? რას? რას რის სვამს? რას? აი. ხო. ხო. მიდი და შემოდი მერე. რა გინდა? არ არის ეს. რა გინდა? რა, წყალია ეს. წყალი მომიტანეს გასასინჯია, ნუ გავაგზავნო ლაბორატორიაში. რა მოგივიდა? ლაბორატორიის არაჩვეულებრივი წყალი თუ არის, მაშინ ეს რა, ვინ? საიდან არის? წყალსაცავიდან. ვისი წყალსაცავიდან? გოგის. გასინჯი, კარგი. არ მინდა. არ გინდა. და თუ არ გინდა ეს ვიღაცას უთხრა, ძალიან კარგად იცი ვისაც. დღეს უნდა გამოყვე და ჩოხა უნდა მაშოვნინო. ჩამშვებო. ნუ. მიდი კაცი ერთი რა. ჩოხა რად გინდა მითხარი, ეთნოგრაფიულ მუზეუმში გადადიხარ საცხოვრებლად? დამთავრე? არა, ქორწილი ხო არის დღეს და თამარმა აიჩიმა გინდა თუ არა ძველი ტანსაცმელი უნდა გეცოთ. აჰა. დათუჩა, ბათუმიდან რო ჩამოხვედი შენ, ტანსაცმელი რო გეცვა. ის რო ჩაიცვა, იმაზე ძველს მაინც ვერ იშოვე ვერაფერს. შენ იხუმრე და თუ არ ვიშოვე, შენც მოკლავს თამარი და მეც. ჩემი პერანგი რო ჩაიცვა და თოკი შემოიჭირო. ცადე ეგ, მაგრამ არ მომიხდი. მერე ეგ არის მთელი სილამაზე დათუჩა, ჩაიცვი ჩემი პერანგი, შემოიჭირე თოკი, ვითომ გლეხის ბიჭი ხარ. ნუ ვითომ აქ ზედმეტი იყო გეთანხმები. კი ბატონო, შენ იხუმრე და ამას მე ვიცი ეხლა სადაც წავიღებ. მოიცა ხო, მოიცა. გიშოვი ჩოხას. ესე იგი, ნახე რა გამოდის. ნასამართლევი ხარ? ხარ. თოფი გაქვს? გაქვს. ახლა ჩოხასაც ჩაიცვევ და დათო ხარ თუ თაშხია რა. ღაზე იცის უკვე. გავაგებინეთ. ხო. აი ეს. და მოიცა თამარ და კუკური? კუკურის ცუდი სიმთვრალე აქვს და არ ვეტყვი. მოიცა და კუკურის ცოლი გულიკო რო დაუპატიჟეთ? ნუ ეხლა პრინციპში ვუთხრათ, მაინც ამერიკაში არიან, ვერ ჩამოვიდნენ. ხო ნაძიდეიდა, ხო გაითიშა, გადმოვრეკე, ხო, რა ვიცი, გაითიშა ესე, ხო, რა ვიცი. ხდებ გეთანხმებით, ძნელია, აბა არ არის. აი ძნელი აზრზე გავჩერდით, ხო, ძნელი აზრზე. მომისმინეთ. ხო, აი მეც მაგას ვამბობ, აბა რა, მთავარია ბიჭი იყოს ჯანმრთელი, მუშაობდეს, ყავდეს მანქანა და ქონდეს სამოთახიანი ბინა მაინც და ეხლა სხვა რა უნდა ინატრო? აბა რა, სხვა არც არაფერს არ ვინატრებთ, აბა რა. ხო, ნაზიდეიდა ბატონო? ხო, კი. კარგით ვეტყვი. კარგი ნაზი. კარგი. კარგად, გელოდებით, აბა არ დააგვიანოთ. კარგით, კოცნით, კარგით. აი მე ოთხნი მოდიან. ოთხნი მოდიან, ესე იგი ნაზის ოჯახი ოთხი ჩაწერე. ნაზის მივაწერო ოთხი. ხო, ოთხი. ხო იცი რა მთხოვა? თამარს გადაეციო. ჩემს გოგოს ესროლოს თაიგულიო. გეხვეწები დაუმიზნე რა, გეხვეწები რა. შიგ შუფში უნდა გავა. აი ესე რა, აი ესე. კეთევანი. თაიგულის სროლა რო შველოდეს აქამდე თამარი 100 ჯერ. რა, როგორ ახლა? აქამდე თამარ 10 ჯერ გავთხოვდებოდი მე. შენ მომისმინე ახლა ყველაფერი ჩამოწერე, ხო იცი ყველას უნდა ვუთხრა თამარ. აი მე თეთევან, რაც შეიძლება მეტ ხალხს უნდა გავაგებინოთ ყველას. აბა რა. მაგა მნიშვნელოვანი დღეა თამარ და აბა როგორ. ამას ვეპატიჟები? მეჯვარია და არ გამოდის. კი თამარ, აი ნახე გადახაზული ვარ უკვე. კარგი, ამღალე. იცი რა. საშას უთხარი? ვაიმე საშას ეხლა ვეტყვი მოიცადე. ბატონო საშა, ხვალ არის ჩემი დის ქორწილი და გეპატიჟებით. 2 საათზე არის ჯვრის წერა, 3 საათზე არის ხელის მოწერა, 5 საათზე იქნება სუფრა რესტორანში და მობრძანდით. მანქანაში ადგილები აღარ გვაქვს და თქვენ შეგიძლიათ პირდაპირ რესტორანში მოხვიდეთ. კარგით, კარგით. ხო, კარგით, კარგით. გავუთხარი საშას. და მოიცა, მცხეთაში აღარ მევდივარ? არ მივდივართ ადამიანო, უკვე გეუბნები მე-17 ჯერ. არ მივდივარ. ხელის მოწერის მერე აი ესე სიგნალებით უნდა ჩავიქროლოთ ლიკა ტალახაძის სახლთან. კი. ვერ მივდივართ, ვერ ვასწრებთ. აუცილებელია, კი. აღარ შემოდი, მოდი ვარიკა, მოდი, მოდი. მოგვებო ბოდიში, ბავშვებმა ეხლა დაიძრეს და ვერ შემოვედი დროზე. ვინაცალე საყვარლები. მარიკა, ხო იცი ეხლა ნინი და მარიამიც დაპატიჟებული მყავს ქორწილში. ხო, მარიკა, აი ნახე, ოთხი ჩამაწერინას ჩხეიძეები. არ მოდის. ვაიმე რა მაგარია. მოდიან ოჯახი. ოთხი ჩხეიძეებიც ოთხი. რა მაგარია, ბავშვებს მე დავიჭერ, ხო? რაიმე შენ დაიჭერ ქალბატონო თამარის მოსასხამს, კაბას და ყველაფერს თუ კი რამე ესე თამარს ექნება ზედმეტი. შენ არ ინერვიულო, ეს არ დაიჭერს ბავშვებს, გადავრჩებით. თამარ, კაბა მოგეწონა? არა, ძალიან კარგია, იცი როგორია. მარიკა, მარიკა, უნდა გითხრა. ჩემ ადამში კოპირობ აი შენ. პრებედინა მედგა თვალწინ თუ თამარი ვერ გამიგე. მეც მიგე და არ ვთქვი. თამარ და თმებს რას უშვები, როგორ უნდა გაიცი? სალონში წავალ, ესე ავიწევ სტელასთან. სტელა მეის, ხო? სტელა მეის, იცი რა კარგი გოგოა. ხო, ყველა მაგასთან მიკეთებ. მე კეთევანი რამინი კრინტი. ვინა? კრინტი მეთქი. მარი, მარიკა, მოდი ერთ წუთს. მოვალ. მოდი. ხო. იმაზე ხო? მარიკა, შენ ქორწილში რას იცვამ? მე ვიცვამ ქორწილში, აი მწვანე. ა მწვანე კაბას თუ არ იცვამ, მაშინ მე ჩავიცვამ. და მე რა უნდა რა ნუ შენ გააკეთე შენი საქმე, მომისმინე ესე იგი, რაც გადავხაზეთ, ანუ ვინც გადავხაზეთ რომ დავპატიჟებთ ქორწილში, დავრეკოთ ეხლა. მე ავდგები დავრეკავ სახლის ტელეფონზე, ხო და შენ მობილურზე ჩამოყევ და ხო წამოიღე მოდი. მიდი დაიწყე რეკვა. და კიდე რისიც გვამინდოდა იცი? რა არის ეს დრო ლაშა? ა როგორ ცვლის ყველაფერს რა დრო. წარმოვიდგინე რა. ესე იგი დრო იყო, როცა ვახუშტას გონტების სახლიდან ბორშს ასხავდნენ თავზე. ხო გვახსოვს ყველას ეს, ხო და ახლა რა დროა? ვახუშტა თვითონ ამზადებს ბორშს გლონტებში. ვახ, დალი ვახ. შენი თავისუფლების დღის ბოლო დღეა დღეს. კარგი მოჭვის. გმირ. ვახოს გაუმარჯოს. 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 ხო. ამდენ გალევას არ ჯობია აზიური ცეკვების მოცეკვავე გამოვიძახოთ და გავართოთ კაცი, ა? სალომე. რა სალომე არ ცეკვავს ვახო. სანდრო, შენ ამდენ ლაპარაკს. ჯერ ჯობია გამოართვა ლუდი სალომეს და მერე ილაპარაკე. არა, მე რო ეხლა ლაპარაკი შევწყვიტო და ლუდი გამოვართვა, დამოვიძდება რა უნდა მეთქვა, მომეც სალომე ლუდი. აი, აი. ბიჭებო, ძალიან პერს ვაქვთ და ვერ ადგებით ხო ოპილით? სპეციალურად სალომე იქნებ გადავარჩინოთ ბიჭი. აუ, დამესხა, დამესხა. კარგი, დაანებე ვახო, დაანებე თავი, დაანებე. მე ავწმინდავ, დაანებე. შენ მერეც გიყოფა დალაგება და წმინდა. აიმე, აიმე. სალომე, მთებში გამოვუცვალე. რას ამბობ, დათო, რას ლაპარაკობ? ბედი გამოეცვლება. ო და ზუსტად მაგიტომ გამოვუცვალე თემში სალომე ვახოს. კარგით, მე წავედი და თუ რამე დაგჭირდათ დამიძახეთ. ხო, კი, დაჭირდება ვახოს ცოტა ხანში პირადი მცველი. ისე ვახუშტა, მომისმინე, აი ცოცხალი მაგალითი გიზის გვერდზე. და უნდა დაფიქრდე, მადლობ სანდრო. უნდა დაფიქრდე, მომისმინე, აი რა ქნა ამან. ხო გახსოვს? არ დაფიქრდა, არ დახედა და ისე მოაწერა ხელი და კინაღა მეც დამღუპა და თავიც დაიღუპა და ციხეში იჯდა. ხო და შენც იქ რომ მიხვალ, ვახუშტა დაფიქრდი და ნახე რას აწერ ხელს, რამეზე უარესზე არ მოგაწერინო ხელი. ჯერ ერთი პატივცემულო მე არ დავუჭერივარ. ვიყავი დროებით დაკავების იზოლატორში. თანაც ერთი დღით. გასაგებია? დიახ. კი, კი და ახლა ვახო მიყავთ მთელი ცხოვრებით ტყვედ. აი, რაღაც გვენ რო მე კი არ მწყინს ეხლა ბიჭებო, რო აი ესე რო ხუმრობ ჩემზე, მე არ მწყინს ნამდვილად რა, უბრალოდ აი ეხლა ისეთი ბედნიერი ვარ. აი ძალიან ბედნიერი ვარ ცოლი რომ მომყავს რა. მართლა გეუბნები. აი შენ თამარი უნდა ნახო, თამარი რა ბედნიერია. აი ბედნიერებისგან აღარ იცის რა გაგაკეთებინოს. ვახო, ისე მაინც ხო გეუბნები, ბოლო დღეა და გაიქეცი. ის მაინც ვერ ხედავს ეხლა, არ იცი სადახარ. გაიქეცი ვახო. წადი. ალო. ხო თამარ. ხო. ხო, არა, ბიჭებ, არა რა დავიკარგე თამარ, რა დავიკარგე. ბიჭები ვზივართ ბარში. ხო. კი, ყურადღებას მაგცევენ, კი. კი. კარგი თამარ, კარგი. რო მოვალ მერე გეტყვი. ხო. ხო, კარგი, ვარ. ვარ თამარ, ხო, რა ვარ, ვახუნხულა ვარ შენი, ხო. ვახუნხულაც ვარ და ბახუნხულაც ვარ და ვარ საერთოდ თამარ. კარგი, კარგი, მერე გეტყვი სახლში. კარგი. აი. უშიშროებიდან დაგირეკეს ვახო? შენ იხუმრე დათო, იხუმრე და ხო არ დაგავეწყდა ხვალ შენ ხარ მეჯვარე და პირველმა უნდა გამოიცეკო თამარი. ხო. აბა? შანსი არ არის, მე არ ვიცეკვებ. რა? არ იცეკვებ? შენ დაგავიწყდა საზოგადოებისთვის სასარგებლო საქმე რო უნდა აწარმოო, ჰა? დაგავიწყდა ხო და დავრეკავ ეხლა მე მაგათ აქვს ცეკვის დეპარტამენტი. ხო. აი დავრეკავ იქ და მერე ნახავ შენ ჩაგსვავენ თავიდან. მე დამჭერე? აბა რას იზავ? აი ვიცეკვებ, ხო, ვიცეკვებ. კარგი დათო, დასწრალ, ჩემ ცოლთან მე ვიცეკვებ. კარგი. დაასხი, დაასხი, გმირ ვახოს გაუმარჯოს. ისე მე თუ მკითხავ, საერთოდ არ არის ეს ცოლის მოყვანა საჭირო. ტყუილად ნერვების მოშლა, ზედმეტი რას სანდრო, რა სალომე დგას უკან და ესმის? თან დიდი თეფში უჭირავს. ია. წასულა, ეტყობა ვერ გაიგო. ვერ გაიგო, ვერ გაიგო. რა ქნას? რა რას ცოლი. თქვენთან კარგია ბიჭებო, მაგრამ მე წავალ სახლში რა, დავისვენებ ცოტას. აჰა. ხო. მიდი, მიხუნხუნდა. ლაშა, მოდიხარ შენ წამოხვალ? არა, მე დავრჩები ბიჭებთან საყვარელი. აბა, აბა, ერთიც რა, ერთიც დაუსხა. დაუსხა, დაუსხა. ერთი რამე მინდა გითხრათ რა. აბა, ალავერ შენთან ვარ. დაიხარე. შენ შემოგევლ ჭინჭი. რა კაცი დავკარგეთ? აბა, აბა. მთებს და ლელიას იავ ნანას დედასავი ტკბილ. გადმოდიხარ? მე კი არ გადმოვდივარ, შენ მღერიხარ ჩემ პარტიას. ო, როგორ არა? აი მოდი. ყური უგდესა. გადახედე მთებს აზიდულს გოლიათება. ლაშა, გადი პატარძლის ოთახში, ნუ შემოდიხარ, არ შეიძლება. ხო, არ შეიძლება, ლაშა, გადი. რა გინდა რა? რა და ვახო ტირის. ო, რა უნდა უნდოდეს ეხლა ღამის 2 საათზე შია. რა გინდა? არა, არ მშია, არა თამარ, შენ არ იცი, მე ხვალიდან ვიწყებ ძალიან მაგარ დიეტას. მე მოვიფიქრე და აინახავ. მართლა? კი. აბა რა გინდა რა? რა მინდა და ვახომ ვერ ვიძინებო. ხო. და თამარს კითხე ჩემი ზღაპრების წიგნი სად არის? ო, იცი რა, აი მაინც არ მოვიშლი ნერვებს, ძალიან ბედნიერი ვარ, ხვალ ქორწილი მაქვს და რაც გინდა ის ილაპარაკე. ხო, აბა რა, თამარი. ლაშა, გადი რა, უკვე ვიძინებთ, გვეძინება, გადი, გადი, გადი. კარგი. გადი. ხვალამდე. ხო, ხვალამდე პრინცესა თამარ. თამრი, თამრი. ხო. მართლაც რომ პრინცესასავით ლამაზი იყავი, გახსოვს ბავშვობაში როგორი ლამაზი და მზეთუნახავი იყავი. აი მე იცი რა მახსოვს თამრი, ესე სამტრედიაში რომ მოდიოდი და მთელი სამტრედია აფროდიტას რომ გეძახდა. ხო, აი ესე რომ მოვდიოდი, ყველა ამბობდა ხალხი რომ შეხედეთ ხალხნო აფროდიტა მოდის. ხო, ჩემო. ამას იცი რას მინდა? ამას ეხლა იცი რას რა არის ეს ეხლა? გავწმინდე და ეს რატო ეხლა არ გავაბრიალებ კიდე? აბა მოიცადე. ვაიმე, ესე იგი არ მჯერა ლაშიკო რა, არ მჯერა. ხვალ არის უბედნიერესი დღე. ხვალ ქორწილია, ხვალ ჩემი და თხოვდება ლაშიკო, იცი რა ბედნიერი ვარ. ვაიმე, ჩემი თამარი და ჩემი ვახო. ვაიმე, ჩემი და თხოვდება ვახო და თამარი, თამარი და ვახო. ხო, ძალიან კარგი დღეა. კი, შენი და თხოვდება, შენი თამარი და ვახო, ჩემი მწვადი და ქაბაბი, აი. გვეწები რა. და შენი დიეტა? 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 ხვალიდან ვიწყებ ძალიან მაგარ დიეტას ქეთევა. მე მოვიფიქრე, აი ნახავ. შენ მოიფიქრე. კარგი რა ლაშიკო, მოიცა ეხლა. იცი რა უამრავი საქმე მაქვს მე. გეხვეწები, მოდი რა მომეხმარე ლაშიკო რა, გეხვეწები დამეხმარე. აი ვახო, ხო ხედავ ვახო თამარს ყველაფერში როგორ ეხმარება. აიღე რა ვახოსგან მაგალითი. ლაშა. რა ქეთევა? ნახე უამრავი საქმე. ვახოსგან ავიღო მე მაგალითი? ხო. მოიცადე, ვახო მე რამეს მაგალითს მომწევ საერთოდ ცხოვრება. ვახო მე ვახოსგან რა მაგალითი უნდა? შენ გონია მე არ ვიცი ასეთი რაღაცეები კი ვახოსგან რა მაგალითი უნდა ავიღო ქეთევან ეხლა მართლა ნერვები სად არის ცოცხი მანქანა? ლაშა. ცოცხი მანქანა ვახოსგან აჰა ნახე აჰა ვახო მჭირდება მე ვახო მომეცი ეს საუთო მომეცი. აი შეხედე ვახო ვასწავლის მე რამეს შეხედე აი მოიცადე სად არის ეს მანქანა? გაჩერდი ხე ქეთევან ნერვებს ნუ მიშლი ვახო რა ვახო აჰა ვაიმე ეხლა აი ვახო მასწავლის მე რამეს? კარგი ლაშა. მე არ მინდა უბრალოდ ქეთევა თორე ლაშა კარგი დაწყნარდი მე ისე გითხარი მე დავწყნარდი. დაწყნარდი ხო? არა ვახო რო კაცო ვახო როგორ მასწავლის მე რაღაცას ვახოს და რასამაგალითო ვახო ნახე. კარგი ლაშიკო ჩემო სიცოცხლე ჩემო მშრომელო ჩემო დაუზარელო ჩემო მოდი ჩემო მშრომელო და ჩემო დაუზარელო მოდი ქეთი ქეთი მოდი ეხლა რა უნდა გითხრათ მე და ვახუნა გადავწყვიტეთ ქორწილისთვის ეროვნული ტრადიციული სამოსი შევიძინოთ ეს ვიმოსებით. აა რა მაგარია ქეთევან. ისე თამარს მოუხდება ხო ის ჩოხა და ხანჯალი? შე ბიჭო რაღაც ხო იცი რა? რა ვიხუმრე რა მოგივიდა ვახო ვიხუმრე. ხო ხუმრობ ხოლმე რაღაცებს რო ხუმრობ რო შენ რო ალაგებ ხოლმე და ეს რო ჭურჭელს რო რეცხავ ეხლაც ვიხუმრე რომ ამას ჩოხა შენ კაბა ვითომ და რაღაცა ესეთი ხო ესე წინას რაღაცა ესეთი საქორწინო იუმორის მსგავსი ბოდიში. შენ უხუმრობ ესე იცი ეს რა მკაცრია? ლაშა. ვაიმე ქეთევა შეხედე როგორ დგანან. აი როგორ უხდებიან ერთმანეთს ხო? მოდი ჩვენ გავიაროთ. რეპეტიცია. ხო. ვახო. თანახმა ხარ თუ არა, თამართან ერთად იყო ჭირსა და ლხინში. მწუხარებასა და დალხინებაში. ჭურჭლის რეცხვაში, დაუთოვებაში, სახლის დალაგებაში. ჩემ ბიჭო, მართლა რაღაც ამ ბოლო დროს რაღაც მე თუ რა. ბოდიში, შენ. არის ლაშა. შენ ხომ კაცრი ხარ, დამავიწყდა ხო? ხა. კაცრობა ხო დაჯექი ერთი. დაჯექი. მე სიას ჩავხედე ვახო და იცი რას შევამჩნიე? რომ შენები არიან ცოტა. ძირითადად მაინც აქედან სტუმრები, ხო? ხო, რა ვიცი ეხა რა. საკმაოდ არიან, ბევრნი არიან, ისე გაითვალისწინეთ, ხო, ბევრნი არის. მოიცეთ ამბიები. არა, რატო ვამბობ, იცი ქეთე, მოდი თამარ ამას შენ აგიხსნი. ჩვენ ხო გვეყოლება კამერა რესტორანში. გვექნება. ხო, გვექნება. მაგ კარგი, სწორი შენიშვნა. გვექნება კამერა, გვექნება. ვახო გვეყოლება. აბა. ხო და რა ვიფიქრე, იცი, ავიდეთ ჯვარზე. და იქიდან გადავიღოთ სამტრედიდან მომავალი კოლონა. კარგი ეხლა. ბოდიში რაღაცა მოიცა, მიდი, როგორ არ იღლები, როგორ არ იღლები რა. მომდევნო. აი, მეჯვარეებიც მოვიდნენ. ქეთინო, მიდი შენ ანანოს აუხსენი ყველაფერი, მე ამის ნერვები არ მაქვს. ვახო, შენ დათო. რა. აი, რა ხდება ხო? გადაიფიქრეთ, ჰა? არა, დათო, რა გადავიფიქრეთ? მოდი დაჯექი, მიდი, მიდი. დათო, ესე იგი, ქორწილში ჩვენ უნდა გვეცვას მე და შენ ჩოხები. ხო, ჩოხები. რა ჩოხები, ვერ ხარ კარგად, ხო? გეუბნები ეხლა რა ძველი ქართული წესია ესეთი და ჩოხები უნდა გვეცვას. რა ძველი ქართული, უფრო ძველი რო აიღოთ ვახო და შენ და დათო რო ლეხვის ფოთლებით მოხვიდეთ. ბოდიში, შენ დათო იცოდი ეს რომ კაცრია? ა? კაცრი როა ვახო იცოდი? კაცრი? ხო. როგორ არის? ვიცოდი, აბა. ვახო ერთი წუთით რა საქმე მაქვს? ხო, იმაზე უნდა უთხრა, ხო? 2 თუ 3. 4. 4, კარგი, 4. მოდი ვახო, მოდი. რა? თამრიკო. ხო. ჯერ კიდე გაქვს დრო. კარგად დაფიქრდი. ნახე? აი როგორი ბიჭი ვარ, ა? თამრიკო, ჩავშალოთ ქორწილი და მოგიტაცებთ მეში. ა? თამრიკო. ო, კარგი რა დათო რა. ნორმალური ხარ. რატო? ნახე მშენიერი ბიჭო თან თოფიც აქვს, იცით ვაჟკაცი აბა. გაგიჟდით თქვენ ხალხნო, გაგიჟდით. კარგით, გავიგე ხო, გუნდა მეცვას ქორწილში ქართული ნაციონალური ტანსაცმელი გასაგებია. ილეთები ეს კი, მაგრამ ილეთებსაც არ დამავიწყდება. მითხარი, გიხვეწები, მენიუზე რა მოიფიქრეთ? მენიუ, იუ, მენიუ. იო, ოი, მართალი ხარ. მენიუ ძალიან მართლა საინტერესოა მენიუ. გოჭები ხო გვეყოლება თამარ, გოჭები. ეხლა ვითომ არ იცი ხო გოჭებს გვიგზავნის რამინი. აა, რამინი გვიგზავნის გოჭებს. ძალიან გთხოვთ რომ ცოცხალი გოჭები გამოგზავნო. ცოცხალი გოჭები, მერე დათო გაიყვანს კორპუსის უკან და დახვრეტს იმათ. ეხლა მომისმინე, ქალბატონო. თაიგული და ტორტი მოაქვს გოგოს მეჯვარეს. ხო. ესე იგი, ხელის მოწერა, ჯვრის წერა, მანქანა, ვიდეო, მუსიკა, ბიჭის მეჯვარე. გაიგე? გოგოს მეჯვარე ვარ, მე დაგასწარე. დათო არა გენაცვლე, დათო შენ ხარ დაიმახსოვრე ბიჭის მეჯვარე. აი ეს გოგონა არის თამარის გოგონას მეჯვარე და გადაწყვეტილია უკვე, არ გადაიფიქრო. თამრი მომისმინე ხალხო კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ და ძალიან აუცილებელი წესია ასეთი ქორწილის წინა ღამეს გოგო რჩება თავის სახლში. ქალი ცალკე, ვაჟი ცალკე, შენ ჩემთან დაიძინებ დღეს. ხო, დღეს ჩემთან დაიძინებ ჩემი ქალი. მოიცა რა გამოდის რომ მე და ვახო ერთად უნდა დავიძინო. რა მოხდა მერე? ძალიანაც კარგი, ესე იგი თამარს რომ მიართმევ ხოლმე დილაობით კრუასანებს ლოგიში, ლაშას მიართმევ კუპატებს, საცირს, ლობიას, ესე ლანგარზე. აი რა მაცინებ, წავედი მე რამდენი საქმე მაქვს თურმე გასაკეთებელი მე კიდე აქ ვარ რა. დათო, ნუ გეშინია არაფერი ბევრი საქმე არა გაქვს შენ გასაკეთებელი, ყველაფერს აკეთებს რესტორანი. ჩვენ უბრალოდ რესტორანში შეგვაქვს ღვინო და ვახო. მაია, ის საბუთები კიდე არ შემოგიტანია რა. რას ელოდები ამდენ ხანს? დროზე ძალიან გთხოვ. გამაგიჟებს ეს გოგო რა, რა დღეშია საწყალი გოგო, რა დღეშია რა..